Artist Channel represent. მონე 1840 წლის 14 ნოემბერს პარიზში დაიბადა და იგი ოსკარის სახელით მოუნათლავთ. 1846 წელს მამამისი მთელს ოჯახთან ერთად არხში გადავიდა. ოსკარი ბავშვობიდანვე კარგად ხატავდა. 17 წლის ასაკში მის კარიკატურებს ეჟენ ბუდენი თავის საკანცელარიო ნაწარმთა სავაჭრო ჯიხურში ფენდა. ბუდენმა მაშინვე შეიცნო მამავალი დიდი მხატვარი. Man Mones plenaris telis idea de Shelznovina, Udena Oscar's cards, Gustav Cobre, Yo weekend the Tobini, Romeltarianist of Mashamukveva, Massi di Gavena Muartina. Udena darts Man Mone, Rom Perzera, Missi Cheshmariti Mozo de Bayo. Mones starts Munda Marsh, Tunsa, Tavidan Miss Rulets, Shovlebi is now the Gabutin. Volos Monem Shovlebi, Tajine Bullet Honit, Daitanhma, Damatis Sotahnit, Parishi, Hatrol Sam Parastan Casas from Bad Gaushus. Magram, Arizma is დიდი ხნით დაიტოვა. Პირობის დარღვევის გამო, მამამისმა ფინანსური დახმარება შეუწყვიტა. Და მონე იძულებული გახდა, მამიდის მიერ შემოთავაზებულ მცირე დახმარებას დასჯერებოდა. Ახალი დამოუკიდებელი ცხოვრების აღსანიშნავად, ნათლობის სახელი ოსკარი უარყო და კლოდი დაირქვა. 1860 წელს მონე ალჟირში სამხედრო სამსახური მოიხადა. Სახურების პერიოდში საკეთებდა პატარა ჩანახატებს. Polo სამხედრო სამსახურის მოხდისთანავე ის იწყებს პლენერზე ბუდენის წრის მხატვრებთან ერთად მუშაობას. 1862 წელს ბუდენის სარეკომენდაციო წერილის წყალობით მონე სუისის აკადემიაში მოეწყო. Იქ მან გაიცნო კამილ პესარო და პოლ სეზანი. პესარო და მონე დაუკავშირდნენ მხატვართა და მწერალთა თავშეყრის ადგილებს. Სისტემატურად დადიოდნენ ლურში, სამხედრო გალერეაში. 1866 წელს სალონში მონემ წარადგინა პორტრეტი ქალი მწვანეში. Იქივე კამილა, სადაც მონეს მომავალი მეუღლე კამილა დონისე იყო გამოსახული. Ეს სურათი სალონმა მიიღო და მისი სახელი ცნობილი გახდა. Ამის შემდეგ მისმა ცდებმა კიდევ უფრო გაბედული ხასიათი მიიღო. Მან შექმნა ექსპერიმენტალური ხასიათის სერიები, ანუ ერთი და იმავე მოტივებზე უამრავი ფერწერული ვარიაციები. საფრანგეთ-პრუსიის ომის დროს 1870-1871 წლებში მონე ცხოვრობდა ლონდონში. აქ მან გაიცნო სურათებით მოვაჭრე და დიდი ავტორიტეტი ხელოვნებაში პოლ დურან რიუხი. მან გადაწყვიტა რამდენიმე ფრანგი ფერწერის ნიმუშებით დაინტერესებინა ლონდონელები. ამას წარმატება არ მოჰყოლია პირიქით. ტილომ, რომელზეც ტემზის და პარლამენტის შენობა იყო აღბეჭდილი და მონეს ეკუთვნოდა, აღშფოთება გამოიწვია. ისინი ამტკიცებდნენ, რომ ცა და ნისლი მეწამორ ვარდისფერი არ არსებობს და სწორედ ეს კრიტიკოსები დარჩნენ სახდად, როდესაც გამოფენის შემდეგ ნისლის და ცაც ზუსტად ისეთივე მეწამორ ვარდისფერი იყო, როგორიც მონეს სურათებზე. ამის შემდეგ მონეს ლონდონური ნისლის შემქმნელიც კი უწოდეს. პარიზში დაბრუნების შემდეგ მონე დაუმეგობრდა ედუარდ მანეს. მონე ძალიან უყვარდა გებუას კაფე, რომელსაც მონეს აკადემიასაც უწოდებდნენ. 1874 წლის 15 აპრილს ცნობილ გამოფენაზე მონე იმპრესიონიზმის სახელით მონათრო ახალი მოძრაობის თავკაცად აღიარეს. მისი ნამუშევრები მზის სამოსლარს დაბეჭდილება და ასევე სელ ლაზარეს სადგური. ამ სადგურების მთელი სერია და მონტეგრეის ქუჩა. რაც უფრო მკვეთრად ვლინდებოდა მისი ნოვატორული თვისებები, მით უფრო გარკვეულად მიემართებოდა მისი გზა ოფიციალური სალონიდან განკიცხულთა სალონისკენ. Salma war of Mones near Shepniti Lokalevi Bach. Am period she mones suratevi, titmes are redemota. Seductor is come of Hatwa, Midisik Sadat Julius Horeba, Arjan Shatasua, Samuzat Samet at Asua, Samuzat Ramesleshi, Vete Shatasua, Samuzat Samet at Asua, Sotmozer Slepshida, Shemde Poa, Shatasua, Sotmozda or Tsels. Am period she zimeta over them sits Holy Camilla. Seductor is come of that Mura Shulitz. Archim Shulebs Runa Hershia, Alisa Koshede. Რომელიც სახლშიც ჰქონდა დაგერებული ბინა მონეს. შემდგომში ალისა მონემ ცოლად შეირთო. 1883 წლიდან მონე ცხოვრობს ჟივერში. მიუხედავად გაჭირვებისა, რომლის გამოც მან თვითმკვლელობაც კი სცადა, ისი მეგობრების დახმარებით ის მაინც ახერხებს მოგზაურობა საფრანგეთში და საზღვარგარეთაც, ნიდერლანდები, ნორვეგია, ინგლისი, ვენეცია. 1880-იანი წლების ბოლოს მონეს სურათმა კლავ მიიპყრეს საზოგადოებისა და კრიტიკოსების ყურადღება. Აღიარება მხატვარს მოუტანა ეკონომიკური უზრუნველყოფა. Ის აშენებს სახლს და სახელოსნოს ჟივერში და ასევე შესანიშნავ ბაღს ხელოვნური გუბურებით. ამ პერიოდში მონე ქმნის პეიზაჟების მთელ სერიას, სადაც ამუშავებს სინათლის ეფექტებს. 1880 წელს ის ქმნის სერიებს თავისი ვიზუნები რუანის ტაძრის ხედები. Მან 14 დეკორატიული პანი შექმნა, რომელიც მიუძღვნა თავის გუბურებს.
მის მაგმრთებელი მონეს სიცოცხლის მიწურულს კატარაქტა დაემართა და თითქმის ვერ ხედავდა. დიდი დაჟინებული თხოვნის შემდეგ ის დაითანხმეს, რომ ოპერაცია გაეკეთებინათ. მონეს ფუნჯი არ გაუგდია ხელიდან არც მძიმე მოხუცებულებაში. მისთვის სიცოცხლე არ არსებობდა შრომის გარეშე. 1926 წლის 6 დეკემბერს 86 წლის კლოდ მონე გარდაიცვალა. იგი დაკრძალეს შივერში.